ვეძე 6 წლის. ვსწავლობ ივჯის სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმებო არის ვარჯიში, სიმღერა და თამაში. ყველაზე უფრო მიყვარს ვარჯიში. ჩემ სახლთან არის მოედანი და იქ ვარჯიშობ. ჯერ ფეხსაცმელებს ვიცლი, მერე მოვდივარ, ვარჯიშზე ჩავდივარ და მერე დავბივარ და მე ფეხებს ვავარჯიშებ. მოედანი ქვემოდაც არის და ზემოდაც არის. მე მიყვარს ზემოთ ვარჯიში. ბავშვები იქ არის და მასწავლებელიც იქ არის და გვავარჯიშებს. ვარჯიშებს ვაკეთებ ყველაზე კარგად. მე ვარ ჩემპიონი გოგო. ჩემი სკოლა იმიტომ მიყვარს, რომ ბავშვები კარგია და მასწავლებელიც კარგია. ყველაზე მხიარულია ნია. ყველაზე ცერქი ანდრია. სულ დარბის და დარბის. მე ვარ ყველაზე ლამაზი. მე ვგავარ პრინცესა ელსას. ჩემი საყვარელი მასწავლებელი არის ინგა შევიძე. იმიტომ რომ ცოტაზე ვაბრაზებ, თან თვითონაც ლამაზია. რომ გავიზრდები, მინდა გამოვიდე ექიმი. სახლში ვცხოვრობ მე, დედა, მამა, ბებია და ორი და და ძმა. კიდე მინდა მყავდეს ორი და. მამიკო არის მხიარული და უყვარვარ. მე ვარ მამიკოს გოგო. დედიკო არის ჭკვიანი და ლამაზი. ბებია არის მხიარული და ახალგაზრდა. მე ძალიან მიყვარს ლეკვები. მე მყავს დიდი ძაღლი და არის გარეთ და მისი სახლი დაინგრა და პადეში იძინებს. მე ასევე მიყვარს სიმღერა. ჩემი საყვარელი სიმღერა არის ახალ წელს. მე მინდა ვიმღერო დიდ სცენაზე და მიკროფონით ვმღერი. ჩემი ოცნების საჩუქარია პლანშეტი. სამოგზაუროდ მინდა წავიდე დუბაიში. წინა მონაწილე დამიტოვა კითხვა. რომელი არის ჩემი საყვარელი თამაში? ჩემი საყვარელი თამაში არის გელობანა. შემდეგ ბავშვს უტევებ კითხვას. რატო უყვარს საქართველო? მე იმიტომ მიყვარს საქართველო, რომ ბულვარი, ზღვა და კარგი. ბედნიერება არის სკოლაში წასვლა და თამაში და მხიარულება. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.